მივესალმები 31 წლის გამოცდებას. დღევანდელ დღეს, მეფარ დღეს, მეტწილად ბედნიერება, რომ ერთად მოგვეყარა თავი. სალექციო დაიკავება და წავიდე. დიდება უფალს. გამარჯობა ბატონო გია. 20 წლის მერე გაუმარჯოს. მიყვარს ქართულად, წამს ქართულად, მღერი ქართულად, მადლობა გვეზნება დართულად, შასი მგონია ხალხო, არ მომიცავს ფეხი თათულად, ვლაწყეთ რუსულად, კი ბატონო, ვლაწყეთ ფრანგულად, ოღონდ მე მიყვარს, ოღონდ მე მწამს, მე ვქეიფობ, მე ვლოცუობ, და მღერი ვარ მხოლოდ ქართულად. ანდუყაფარო, ლიპარიტო ბანო ტაბანო, ბაგრატოვანთა დინასტიის მანოვანო ტანო ტატანო, ბიჭო სესეო, ტოტიკა ან ქალო მელანო, ვაჟას არწივო, შოთას ვეფხვო, ტატოს მერანო, ფსიფო, ენგურო, ალაზანო ყვარორიონო, აგე, ახლა ხაზგარდაცვლიო გალაქტიონო, ქიძე მარაულო, კიბაანო, ღვინო კახურო და აგე, სამტრედიაში გადმოსწროლილო სიტყვა ქართულო, დიდო კოლხეთო, დიდო ქართლო, დიდო შამქორო, ვერ დაგვიმონო, ვერ დაგვძნიო, თუ გიჩამქრო. ამინ. მოდი, ლამაზი სიყვარული მინდა ვაგრძელო გია, ისაც პატარები ქვია. პატარა სიყვარული ქვია, პატარა სილამაზე ქვია. პატარა ადამიანობა ქვია შეხალო არავერს. შენს მერე მე მინდა შავი ასი. ტელეფონი რომ უკავია, მე მინდა ჩემი მამუკას პატარა ანგელოზები დავლეჩო. ედელე გოგო. პატარა ლამაზია. მე მინდა ჩემი მერუს პატარა გოგონები დავლეჩო. მე მინდა ჩემი მეზამის პატარა გოგონები დავლეჩო. მე მინდა ჩემი პატარა ბიჭი დავლეჩო. ეს პატარა სიყვარული მინდა დავლეჩო. აი, რას ვიტყვი იცი? ხალხო, ჩვენ შემოგევლეთ საქართველო მაგათი. მაგათია მომავალი და ესენი ჩვენი მომავლები არიან. აი ამ სილამაზეს ვაგრძელებენ, ამ სიყვარულს ვაგრძელებენ. ჩვენ სილამაზეს გაუმარჯოს. გია. წუხელის ბიჭი დაბადებულა, გადაჭარბება თუ არ ჩამოთვლი, ისეთი კაცი დაბადებულა, გაურკვევლია თუ უნდა წუხელის ბიჭი დაბადებულა, გაურკვევლია თუ ბიჭი ცოდნე, შენ ორგულობა გაფქენე დაგოლი ხონე. წუხელის შოთა დაბადებულა, დაბადებულა თურმე დემეტრე, განგებავ, ჩვენი საქართველოს რა სიყვარული გამოიმეტე, დაბადებულა წმინდა გიორგი მთავარი ილია დაბადებულა, წუხელის მტერი ერთ კვირას ჩვენი მომცდობის ნდობი დაღონებულა, დადარდებულა, წუხელს საფლავი ერთად გააღო ყველა გმირმა და თავდადებულმა, დაბადებულა 300 გმირი, ვინც დაიხოსნე, ისევ ახსნა წუხელის ბიჭი დაბადებულა, გაურკვევია იმისთვის პაატა, წუხელის გოგოს დაბადებულა, განათებულა თეთრად თამარი, ისეთი ქალი დაბადებულა, გაურკვევია თუ გვეთამარი, დაბადებულა თვით წმინდა ნინო და ქეთევანი დაბადებულა, ის ბნელი ღამე თურმე უეცრად ღვთიური მადლით განათებულა, ყველას ღამარი ნაოცნებარი აღქმენილა და გამართლებულა, დაბადებულა თვითონ ნესტანი და თინათინი დაბადებულა, და გიხაროდეთ ქართველთა შორის ღვიძლ ძმათა ხიდი კვლავ გადებულა და ერთიანი საქართველოსთვის ჟამით ელახლა დაბადებულა. თქვენ შემოგელეთ, თქვენ გაუმარჯოს ოჯახს. მე აღარ ვშოვებ ვარ, всё. დაბადებულა, დაბადებულა. ეს იყო სადაც პატარების საძილო და ვინც დაბადებულა, ვინც დაიბადება. მოდი იმის საძილო. ჩვენი სადმო სამეგობრო. ბევრს აქვს მეგობრები. ჰოი ნანა, ჰოი ნანა, ქედა შუა ხელხულო იტანა, დედას ცლებით დამეყვარა დიდ გოროძი მთები თანა, მთები ვისთვის თვალსეირი, ვისთვის ჯავრი შიგნიდანა, მარჯანისთან, ნაჯვარისთან დაჯვარული ქვები წვანან, ქვებში ტკბილად დამქვითინებს ჩემი დიდი ნენეის ნანა, დედებს გულში ვიხუტებდი, აჭარები ავღანა, სიზმარ მეცხადება შატბე და შორიბანა, იქ სანთლები ჩემი სისხო ჯერაც კიდევ არ ჩამკრალა, საქართველო ჩემო დედა,. ჩემი სოფმა გენაცვალა, ჩემი ყველა მწუხარება, მქუხარება გენაცვალა, შენი გულის სადიდებლად ხიხაზიში ისევ ვდგავარ, შენი ზეცის სიმარგვიჩის მარადიჩი ვრანდა ვყავარ, შენი რჯულის საჯილდაოდ ზარებზე ვრეკავ ზალთაზე მთავარ, ერთ ძირ ვენახს, სულ გირგავდი, კვლავ დაგირგავ, დღეს და ხვალაც იდით გულე რომ ამფერი აჭარელი ვიყავ განაო. დღეს შემოგევლეთ ბიჭებო რა. გაუმარჯოს, გაუმარჯოს, გაუმარჯოს.